ევროკავშირის ლიდერები ბრიუსელში იკრიბებიან. შეხვედრის მთავარი თემა საბერძნეთის დახმარების გეგმის შემუშავება. როგორც ცნობილია, ეკონომიკური ვითარება საბერძნეთში ევროკავშირის 16 წევრი ქვეყნისგან განსხვავებით ყველაზე მძიმეა. ექსპერტების განცხადებით, საბერძნეთის ირგვლივ განვითარებული მოვლენები და მისი დავალიანებები ნეგატიურად აისახება როგორც ევროპის, ისე მის ფარგლებს გარეთ არსებულ ფინანსურ ბაზრებზე. საბერძნეთში ვითარების გაუმჯობესების გარანტებად საერთაშორისო სავალუტო ფონდი და გერმანიისა და საფრანგეთის მთავრობები გამოდიან. თუმცა ევროკავშირის წესების თანახმად ორგანიზაციის წევრ ქვეყნებს სხვა ქვეყნების დავალიანებების თავისთავზე აღება ეკრძალებათ. ეს კი საბერძნეთისთვის ფინანსური დახმარების გაწევის პროცესს ართულებს.